და ტელეფონზე ვიყავი და უსუფაშვილს ვესაუბრებოდი. შეცვენებაზე მეურჩი უსუფაშვილს რომ იმახირებისთვის ხარი დაეჭირა. თუმცა ძალიან დარწმუნებული იყო და არ ქონდა სურვილი მაგის უსუფაშვილს, რამე თუ კარგად იგრძნობოდა რომ ისედაც მივიღებდით იმ ხმების რაოდენობაც, რაც საჭირო იყო საკონსტიტუციო ცვლილებებისათვის. მაგრამ მე რატომღაც ესე ვამჯობინე, რომ ჯერ იყო პატარა ეჭვი, მე და პრინციპულად ეს ჩვენთვის არაფერს არ ცვლიდა. ცვლიდა მხოლოდ მათთვის, როგორც მათ წარმოედგინათ, რომ ეს იქნებოდა უკეთესი ლიდერი, ყველაფერს აკეთებდა და იბრძოდა, რომ როგორმე მიაღწია ამ უცნაურობისთვის, რაც მაგალითად ჩემთვის აუხსნელია დღესაც, რა თუნდოდათ, რისთვის უნდოდათ ამ ღიაკარების დროვა, მაგრამ ღიაკარების დროვა დაიწყეს ახლა, თუ ნახავთ შეადარებთან ბენდგვიცის ინსტიტუტში რაღაც გამოსვლებია, რატო გამოდიან, გაუგებარია, რაღაც განცხადებებს და 19 აპრილს ევროპის ხარდასაჭერად მერაბიშვილი აკეთებს. ევროპელებიც ჩამოდიან ამბობენ, გაუგიათ, რომ მერაბიშვილს განსაკუთრებით უყვარს ევროპა და მთელი ევროპა ჩამოვა, როგორ დავდიოთ ახლა ეგ არ ვიცი. ღიაკარებს ამტრობენ, იგივე მოხდა გუშინაც პარლამენტში. რატომ აი ეს ნიუანსი, რომ მე დავრეკე და შევცვალეთ პოზიცია, ეს მინდა რომ გაგიმარტოთ. რა თქმა უნდა, უფრო კარგი იქნებოდა ადამიანურად, პოლიტიკურად იქნებოდა უფრო კარგი, რომ არ დამერეკა, შესაძლებელია, მაგრამ ადამიანურად ჯობდა, რომ არ დაგვეშვა ჩვენ არავითარი გამონაკლისი და შემთხვევა იმის, რომ საკონსტიტუციო ცვლილება ძალიან დაბალი ალბათობით იყო ამის შესაძლებლობა, რომ ჩავარდნილიყო, ეს არავითარ შიშს არ იწვევს, არც ჩემში და არც თქვენში. ჩვენ ბევრჯერ ვისაუბრეთ ამაზე, საზოგადოებისთვისაც ეს არ იყო საშიში. ძალიან ცუდი იქნებოდა, რომ ნაციონალური მოძრაობა პრაქტიკულად დარჩებოდა საზოგადოების მიღმა და ამის სურვილი მე არ გამაჩნდა და არ გამაჩნია დღესაც. ამიტომაც პატარა ეჭვიც არ დავტოვეთ, ურჩია უსუფაშვილს, რომ ჯობია დავუთმოთ ამ ახირებაზე. შედეგად ჩვენ მივიღეთ ის, რაც გვინდოდა. რა რჩება, თქვათ, როგორი ნიუანსი რჩება, აი უკმაყოფილების გრძნობა, რომელიც დარჩა საზოგადოების შემი აზრით, დარჩა მეც, ალბათ თქვენს გაგაჩნიათ. აი ამის განმარტება მინდა, რომ შეიძლებოდა ნაციონალურ მოძრაობას, მათ წევრებს, უფრო დიდი დივიდენდები მიეღოთ საზოგადოებიდან, თუ ესენი მოიქცეოდნენ ნორმალურად, ისევე როგორც მათი ლიდერი. ყველაფერად კაცობა, ვაჟკაცობა, ეს ხალასად მიეწოდებინათ ყოველგვარი თამაშის გარეშე და ის სურვილი, რაც ჩვენ გაგვაჩნია, რომ მოხდეს მაქსიმალური ინტეგრირება, ისე ინტეგრირება ალბათ სიტყვა ძალიან უხეშია, მაქსიმალური აღდგენა ურთიერთობის, რომელიც დაირღვა საზოგადოებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის ცლობის განმავლობაში, ჩემი დიდი სურვილი იყო, რომ მათი ნაბიჯი ისეთი ყოფილიყო, რომ საზოგადოებისგან ეს კარგად ყოფილიყო აქმული. შედეგად ხმები მიცეს, მაგრამ რაღაც უმადურად გამოვიდა. აი მარილი ვერ მოაღარეს, მე არ მგონია, რომ ეს საზოგადოებამ სიამოვნებით მიიღო. მათ ლიდერ შეეძლო ეს კაცურად გამოსულიყო და ჩაეწოდებინა და გაეკეთებინა და ისიც მოახერხებდა საზოგადოებასთან ისევ ჩაბურნებას და დაახლოებას. შედეგად გაუგებარი გამოსვლა გააკეთა, აგრესიული, ვიღაცებს ემუქრება, რაღაცას ემუქრება. და აი რაცაა საწყენი და რამაც დატოვა ცუდი ფონი ისაა, რომ შეიძლებოდა ამით მომხდარიყო დაახლოება ნაციონალურ მოძრაობასა, მის ლიდერსა და საზოგადოებას შორის, რის მცდელობას მე გამაჩნია. ნაბიჯი გადაიდგა, ყველა მხარი დაუჭირეთ, კარგი საკონსტიტუციო ცვლილება გატარდა და მე მგონი შედეგი შეეძლო თქვათ. ფრიადი მიიღოთ ნაციონალურ მოძრაობის წევრებს, მათ ლიდერთან ერთად, გაჭირვებული სამიანი თუ მიიღეს ალბათ რა, გაჭირვებული ისიც, ან თუ მიიღეს ისიც პოზიტივი, ესეც საკითხავია. და ჩვენ ჩვენი მხრიდან, რა თქმა უნდა, ჩვენც და საზოგადოებამაც, მე მგონი, ყველაფერი გავაკეთეთ ამისათვის და მივიღეთ ის, რასაც ველოდით. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ იმ შემთხვევაში თუ საკონსტიტუციო ცვლილება არ გავიდოდა, არაფერი არ ემოქრებოდა საზოგადოებას, არც ჩვენ, გარდა ზედმეტი ემოციური დატვირთვისა. და ეს მოიხსნა და უარეს პატარა ხიფათი არსებობდა, რომ ნაციონალური მოძრაობა შეიძლებოდა გადაჩეხილიყო. მე ეს პატარა ნიუანსიც არ დაუშვი, ურჩია უსუფაშვილს, რომ მან ის გაითვალისწინა.
და თუ თქვათ ოფსკურისკენ გადაწყვეტენ ჩვენ გაუფინეთ და დაუფინეთ პარაშუტები მიეცით და მე მგონი დაეშინეთ თუმცა კიდევ ვიმეორებ რომ კარგი იქნებოდა რომ უფრო მეტი უფრო მეტი სითბო და მეტი ხარდაჭერა მიეცათ მათ საზოგადოებისთვის და საზოგადოებისთვის მიეწოდებინათ აი სამ მთლიანად მე რაც დავინახე სხვა პროცესები გაგრძელდება მე ფიქრობ რომ მომავალში ნაციონალური მოძრაობა დასკვნებს გააკეთებს და უფრო მეტ ანგარიშს გაუწევს საკუთარ საზოგადოებას და ყოველგვარი ახირებების გარეშე შეიძლება რომ მიიღონ მეტი ჩართულობა ამ პროცესებში რასაც ჩვენ ვაპირებთ ჩვენ საზოგადოებასთან ერთად რომ წინ წავიციოთ და განვავითაროთ ჩვენი ქვეყანა მე ფიქრობ რომ ეს იყო პოლიტიკური სიბეცე რაც გააკეთეს პოლიტიკური სიბეცე იყო აბსოლუტურად ხმები მისცეს მადლი ვერ აიღეს მე არ ვიცი ხო მადლიერება დარჩებოდა საზოგადოებაში რომ ნაციონალური მოძრაობა მოიქცა კაცურად რომ საზოგადოებას გაუგო საზოგადოების საჭიროებაზე იმუშავა და გააკეთა ამ დროს რაც ქონდათ გასაცემი ამ საცოდავებმა გასცეს ყველაფერი პრინციპში ხო რაც შეეძლოთ გასცემა გასცეს მაგრამ ვერ მიიღეს მადლი ვერაფერი